გამარჯობა. ამ ვიდეოში ვისაუბრებთ სხვათა სიტყვის ნაწილაკებზე. ვინმეს ნათქვამი შეიძლება გადმოიცეს მეტნაკლები სიზუსტით. თუ ნათქვამი სიტყვა-სიტყვით არის გამეორებული, მას შეიძლება დავურთოთ სხვათა სიტყვის ნაწილაკები: მეთქი, თქო და ო. წერის დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ მეთქი და თქო სიტყვისგან დეფისით გამოიყოფა, ხოლო ო სიტყვასთან ერთად იწერება. სხვათა სიტყვის ნაწილაკები ჩვეულებრივ შესაბამის ტექსტში გამოიყენება ერთხელ და უპირატესად დაერთვის სხვისი ნათქვამის ბოლო სიტყვას, უმჯობესია ზმნას. მეთქი. ეს ნაწილაკი წარმომდგარია ორი სიტყვის შეერთებით. მე ვთქვი. გამოხატავს პირველი პირის, მოსაუბრის ნათქვამის ან განზრახვის გამეორებას. ხომ გითხარი, გაფრინდები ან მეთქი შეგალსტუკიანო. თქო წარმოსდგება სიტყვისგან თქვა. ეს ნაწილაკი აღნიშნავს პირველი პირის ნათქვამს, რომელიც მეორე პირმა უნდა გადასცეს მესამე პირს. მაგალითად, დირექტორს უთხარით ჩემზე, მოვიდა თქო. ო გამოიყენება მესამე პირის ნათქვამის სიტყვების გამეორებისას. ოდიში, თქვენზე მითხრას ლიფტში გაიჭედაო. მართალია? რაიც, მე მგონი. ო ასევე გამოიყენება მეორე პირის ნათქვამის გადმოსაცემად. მაგალითად, ხომ თქვი, დღეს მოვალო. ო შეიძლება გამოვიყენოთ, როდესაც პირველი პირი მესამე პირის ნათქვამს გადმოსცემს. მაგალითად, მასწავლებელმა თქვა, დავალება არ გექნებათო. დაიმახსოვრე, რომ მრავლობით რიცხვში ყოველთვის გამოიყენება სხვათა სიტყვის ნაწილაკი ო. მაგალითად, ასე ვამბობდით, მოვაო.